ასად გარეთ ხილი გავაღო, მერთო ჩემო. რა არის ეს? რამე შველება, ამ ვიჟების გადამდინეს, რამე შველება, ხო? შეხედე, რომელი საათია, შეხედე. რა დროს ჩიკორის ტრიალია, შვილო, რა დროს ჩიკორი? გააჩერე, გოგუეკ ფეხები! უჰ, დამეცხარედი, თემური! შვილო, გეყოფა, შვილო, შემოდი! ჩაი, დასრულია! ერთი? ბაშელე შულიკანი გურაზე ადამიანო, გამოდი მანდედა, სამსახურში აღარ აპირებ დასვას, ა? ჩემიგინო ცოლოს ბებო? ო, აი ასე. საშვილი შვილოდ გაკედა ჩემოკეთება. თემური შვილო. შუადღე წამოვიდა. აჰა, ეხლა შენ ჩანთა ჩალაგე, მე კი ბაბუას მივხედავ. წყილი და ჭიანჭველა დადმობილნენ, წავიდნენ გზასა, მიადგნენ ერთ რუს, წყილმა უთხრა ჭიანჭველას: ლონდონი 25 მაისი და შენ რაღაც ერთ რუს საერთოდ გადმოგდეს, რომ დღეს თემთა ფალატაში გამოვიდა პრემიერი ჩერჩილი. მან აღნიშნა ინგლისის სამხედრო საზღვაო ფლოტისათვის ხმელთაშუა ზღვაში მიტანილი მისზარა, რომელიც სახაზო კრეისერ გუნდის დამოუკიდებლობა. წყილი ახტა დახტა, მივიდა მოთანა, გამადონე რა სამომხრეთ კაცო. მომე ჯაგარი, დავდეს ფოქსა ბაზარსა, ჩაუგდებ ამ მომიყვან ჩემს მობილ ჯანველას. ჩემი რიგია, ჩამოდი ახლა, გეყოფა. მილიონი დოლარი არმენის სამხედრო საზღვაო ფლოტისათვის სამხედრო ფინანსის ასაგებად. ადურ. კარგი რა, мама ჩემო რა. თემურ კოსინუს ალფა რა სუდრის? კოსინუს ალფა უდრის სინუს ალფას, ტანგენს ალფას, კოტანგენს ალფას და ყველაფერს ერთად. ო, სინუს ალფა? სინუს ალფა უდრის ორი კოსინუს ალფას შეფარდებული ტანგენს ალფას. ო, კარგი შვილო, კარგი. ბოლოკ ნახე, ერეკლე მეორის დროინდელი მონეტა. სემუთ ვიპოვი კიბეს. აი და. ვერცხლისა, ქართული თეთრი. ვერცხლის არა ისა, დაჯი. შტერო, წარწერა აქვს, ნახე თუ არ გჯერა. მიდიო. ლევან, უყურე ქართული მონეტა. აბაჟო. ჩქო ისკოლო, ერეკლე მეორის დროინდელი მონეტა. ცილინდ. აი, უაი თქვენს პატრონს რა ახალგაზრდა იძებით. ფუ. თემური დაგვეკარგა. თემურ! ერთხელ კიდევ. თემურ! წავდი. მოდი ვარ. ო. გასტერებულ ხარ. გაცი. ჩალა. სკოლაში. Когда весенний первый гром, как бы резвясь и играя, грохочет в небе голубом. Пара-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 ра
რატომ იყო მეკობრეების დროშა შავი? ხშირად რომ არ გაერეცხოთ. ანუ გახუნდა ტვინი. შიშველი ქალი სურათი. როგორია? შეშტერო ეს ხომ ვენერა. რა ვენერა? ტიციანის ვენერა. შენ თუ იცი ჰიტლერი რა გვარია? აუ? ჩიბურგანიძე. ჰე, რა ხუმარა ხარ მოხუდი სიცილი. აბა რას მეკითხებ, ჰიტლერის გვარი ჰიტლერია. მე შენ ნამდვილ გვარზე გაკითხები. ო, ეს სხვა საქმე. იცი? რა თქმა უნდა არა ბატონო. შიკლ გრუბერი. ო. ისე შენ ჰიტლერის სურათი თუ გინახავს? მინახავს. დიდი სასაცილო ვინმეა. ჰაი. აუ. აი სასწენი. თემუსია. თანში უნდა გავათამაშოთ. ამის პატრონმა რაკნა. რაკნა სკვი რაკნა ამის პატრონმა. მაგის პატრონმა, მაგის პატრონი პანჯერაში გადახტეს. უბარასდო? დია. თემუსია. ჩემი სასტონი ვინ ჩააგდო? ა, გეშინია. ზუსტად რა მოგივიდა? კაკო ფარა? კარგი ერთი. არა, იდე მეორე სართულიდან გადახტომის თუ გეშინია მაშინ? აუ, პანჯარა გატყდა. მინიაში გაცა. მე არ დამინახე. ხლა ამაზე ატყდება ამბავი. ზეს პარმენემოდი. პარმენა кай. გუტენ მორგენ. პარმენა, პარმენა, პარმე. გამარჯობა. გამარჯობა. რა ხდება? წვიმს. დასხედით. არა, დასხედით. Darius. Podishma. Va, Temo. O. Sadbrzandeboda tkveri pqinmaleba. Samastavlebloshi. Samastavlebloshi viqave mas. მოდი ახ შენ გორდაძე. ვაი. აი აქ დაჯექი პირველ მერგზე, ჩემ თვალწინ. აჰ, მაკარა. აი აქ. აჰ, აა. დიახ მანდ. ვინ ჩატეხა ფანჯარა? ვინ ჩატეხა ფანჯარა? ადგეს და თქვას, ვინც ეს გააკეთა. ნუ თუ ის, ვინც ეს ჩაიდინა, ასეთი მშიშარა. ვინ არის მორიგე? ვინ არის მორიგე? ნატევა. მორიგე. მე ვარ პატრონ თემურა. მითხარი, ვისი ნახელავი ეს? არ ვიცი პატრონ თემურა, არ დამინახავს. კარგი, დაჯექი. თქვენ ხომ წელს
სკოლა სამთავრობა. ესე იგი, მალე ახალი ცხოვრება უნდა დაიწყო. ახალი, დიდი ცხოვრება. ძალიან მეტყინა, რაც მართალია, მართალია. ვაჩიძე. ვაჩიძე. ხვალ მშობელს მოიყვანე. მე სნისტატებ თემულო. ხვალ მშობელს მოიყვანე. მესმის პატივცემულო ხვალ მშობელს მოვიყვანე. მას! ეს პანჯარა მეჩავტეხ. გაგიშდი? რავო? პანჯარა მეჩავტეხ. ეს ახლა მერამდენე პანჯარა იქნება შენს მიერ ჩამსხვრეული. პირველი კლასიდან თუ დავთვლით მას, მე ასე იქნება. საიუბილეო ციფრია. ნამდვილად? ნამდვილად. კი? კი. ბიჭო! ცხოველებს ხდიან! დაკარგე ფანჯრები! აი! ხეცების აღზრდაც ხერხდება. შენ კი არ იქნა. არ დაგაზგა საშველი. ხვალ შობელს მოიყვან. ხვალ გვირამეს! დაძაში! არ გადავარდე. რა გინდა? რატომ თქვენ პანჯერა მეგავტეხე? იმიტომ რომ მეჩავტეხე. კარგი. აბა ახლა მოკეთე. ლეონ, პაპიროსი გამობოდოთ რა. ო, ასბეგი ქონია. გამდედრებული ხარ. იცის ბიჭმა. ჰა! რატო არ ეწევი? არ მინდა და იმიტომ. აჰ, პითაგორი არ ეწეოდა და იმიტომ. შენ ფეხი. რაღა პითაგორის ბაძა ბიჭო, ჩვენ მოგბაძე. ვითობრივი ვარ ახლა ჩვენ პითაგორის ნაკლები, ა? ეგა თქვი. რაც პითაგორე ვიცოდა, ჩვენც ვიცით. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით დარვინის, ნიუტონის, კოპერნიკის, ვოლტისა და ომის კანონები. შენ და პითაგორე ვიცოდა ბიჭო ამდენი? პითაგორე ვიცით კი არ იცოდა, რომ წყალი შედგება წყალბადის ორი ატომისაგან აშორი და შანგვადისაგან ო. ყოფილორ თუ არა შენ პითაგორეს დიდი, ა? ყოფილორ თუ არა? არა. აა. თქვენ ხომ ვიცით, რომ იყვასეთი კაც პითაგორე? დაუშვათ. რამდენიმე საუკუნის მერე ვინმეს ეცოდინება რომ თქვენ არსებობდით? ეცოდინებათ კაცო, რატომ არ ეცოდინებათ? ეცოდინებათ არა ისა. პითაგორეს ხსნით რომ გავხდებით, შეიძლება ჩვენ მეტიც გავაკეთოთ. აბა ვინ იტყვის? ერთ ორ თქმაულს მეტი ძალა აქვს თუ ორს? გააჩნია რა შემთხვევაში? აფრეზეს ბატონო. როგორ? ეს კიდევ სალაპარაკოა? ერთ ორ თქმაულს ექნება მეტი ძალა თუ ორს? გააჩნია რა შემთხვევაში? რა თქვია გააჩნია ორ ორ თქმაულს რომ მეტი ძალა ექნება მას რალაპარაკე უნდა? გააჩნია. აბა კარგად დაფიქრდი. ერთ ორ თქმაულს მეტი ძალა აქვს თუ ორს? ორს. ავდექით ახლა, ავდექით. ის ყოლა გაიბარა. ახ ეკასო? ბიჭო, ეხლა ნახავ სეირს. მოვიდა, მოვიდა!
ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონია. ეს არის უმაღლესი მწვერვალი მის შემოქმედებაში. საერთოდ ძოლის სულისკვეთებაზე დაწერილი რომანტიკული წარის. ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონია. ეს არის უმაღლესი მოვლენა სიმფონიურ მუსიკაში. ბეთჰოვენი. აკაციის ყვავილის უსგძნო. არა მე სულ დამჭირს ბეთჰოვენი. მიყვარს აკაციის ყვავილის პეტაკი და ლამაზი. ხო, მაგას ფუტკარი ეტანება. რა? ფუტკარი? ბეთჰოვენი. მოდი ეს ყვავილი მომიწვიდე. არა, ეს კი არა აგის. ვერ შევწვი მაღალზე. შენც ადი და ისე. ა. ავიდე? ხო. დამჭირე? სულ დავიკაცრ. ეკლევიას ხი. დილინებისა. ჰეი. საღავ შეძებისა. შენ ამ გოგოს საიდან იცნო? რომელს? ვა, როგორ რომელს? ა, ნათელას. ო, სწორად ნათელას. მუსიკალურ სწავლობთ ერთად. აბერტი ჩამოდი. მომეხარე? რაო? მომეხარე. ესე იგი შენ მუსიკალურში სწავლობ? ხო. ნათელასთან ერთად? ხო. შენ აი ბეთჰოვენი. კოტე. აი რას გეტყვი კოტე. აი ერთი რა. ამოგივიდა კაცო რა. აი რას გეტყვი ბეთჰოვენი ხარ თუ კოტე? მეორე ჯერ იმ გოგოსთან დაგამტრევ. კარგი კაცო. ამოგივიდა. ესო გამოცდათ და მეათე ბ კლასი აღარ იარსებებს. მეათე ბ კლასი კი იარსებებს, მაგრამ იქ სხვები იქნებიან. იგი წავა და სხვა მოა ტურფასას. ის შემდეგ გაივლით ქუჩებში და დაინახავთ აფიშას. სახელგან თქმული მუსიკოსი ნათელა ბუაჩიძე. პროგრამაშია ბრამსი, შოპენი, ბეთჰოვენი. ყველა ბილეთი გაყიდულია. აბა მეინტერესს მე რომელ ინსტიტუტში ვაბარებ? ჩვენ? მე. აგრონომიულზე. სად? აგრონომიულზე. დიდი მეცნიერული შრომის შემდეგ გამოიყვა ბოლოკის ახალ ჯიშს. აი ამოდენას. რახმარახა. აგრონომიულზე მე შევდივარ. ყოფილი ხარ თქვენ სვანეთში? იცით რა სილამაზია? თეთრი კოშკების, ამოდან უშბა დახორებ. ნათესები ისეთ ფერდობებზეა, კაცი ფეხს ვერ მოიკიდებს. ოღონდ ესაა მოსავლი ძალიან ძვირი. სულ რატო უნდა დავშორდეთ? შეიძლება შეხვდებით ხოლმე. დაბადების დღეს ან რაიმე დღესასწაულ. გაჭირებაში თერდათ უნდა ვიღოთ. გაჭირებაში მე ხმამაძნერ სვანეთში და მაშინვე თქვენთან გავჩდები. აფერი არ დამაკავებს. მოკლედ წინ საინტერესო ამბები გველის. წინ ჯერჯერობით გამოცდა გველის. ჩავაბარეთ გამოცდას ნულიშენი. ისე უნდა ვითხოვოთ. ჩვენზე სიმღერა ან წიგნი დაწერო. რაღა გამოვიდა. სულ უნდა დავშორდეთ ერთმანეთს. ბაზარში წავიდა დედიკო, ბაზარში.
შენ ვინ მოგწე საიდან? დილი წრება კონდათ, დირექტორ დაურიგებია. ყურე შენი ვეშმაც. ჩვენთვის კერაფერი უთქვა თუ დღეს ადესად ნამია. ჩვენი სკოლის წინ შექმნა გამოპრანჯულები მიიჩქარებდნენ ზენდ. თემურიმ გამომატარა, ბებია და ბაბუა გაახარეო. აბე წამიკითხე შვილი. ეს ადესტატი მიეცა თემურას გიორგის ძეს გორდადეს. დაბადებულს 1923 წელს. დასტურად იმისა, რომ მან 1941 წელს დაამთავრა ქალაქ თბილისის ილია ჭავჭავაძის სახელობის მესამე საშუალო სკოლა. ფრიადი ყოფ აქცევით და გამოიჩინა შემდეგი წარმატება. ქართულ ენაში კარგი, ქართულ ლიტერატურაში კარგი, რუსულ ენაში საშუალო, რუსულ ლიტერატურაში კარგი, უცხო ენაში კარგი, არითმეტიკაში საშუალო, ალგებრაში საშუალო, გეომეტრიაში საშუალო, ტრიგონომეტრიაში საშუალო, ისტორიაში კარგი, ССРК კონსტიტუციაში კარგი, ქიმიაში საშუალო, ხატვაში ფრიადი, ხაზვაში ფრიადი, სიმღერაში ფრიადი, ფიზკულტურაში ფრიადი, სკოლის დირექტორი, სასწავლო ნაწილის გამგე, მასწავლებლები, 1941 წელი, ივნისის 21. Avanti popolo, alla riscossa, bandera rossa, bandera rossa. Avanti popolo, alla riscossa, bandera rossa, trionferà. Bandera rossa la trionferà. Bandera rossa la trionferà, bandera rossa la trionferà, che viva il comunismo e la libertà. Avanti popolo, la giunta l'ora, chi non lavora, chi non lavora. Avanti popolo, è giunta l'ora, chi non lavora, non mangerà. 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 E viva la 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 დახვამდის გოგოებო. შეხედე რა დახტა. შემდეგი. ჰეი, მშვიდობით გოგოებო. ოპა. რა ამბავია? თითქოს რაღაც ხდება. შემდეგი. შემდეგი. სამშობლო მთებო თქვენი შვილი განებებ თავსა. შემდეგი. გინდათ მზისხივები გაჩქოთ? გინდა? ეს შენ. ესეც თქვენ. შვიდობით. ოჰ,
ომი დაიწყო. მიდიხარ, მიდიხარ. ეგრე არა? გერმანელები თითქმის მოსკოვს მოარდნენ. კალუგა და კალინინია უღიათ. მოსკოვში ევაკუაცია დაიწყო. კომისარიატები კუიბიშებში გადააგდო. საშიში მდგომარეობაა. სტალინი მოსკოვშია. სწორია, გუში რადიოში გამოაცხადეს, სტალინი მოსკოვშია. ო, ტანკები და თვითმფრინავები იმათ ჩვენზე მეტი ქონია. სულეთა მაინც დაეტირება. აბა მინიტოს, რამდენიმე ომარი ყავდა მეფე ერეკლეს ასპენზის სასე. აბა, ვისაც რამდენი გაქვს ჩამოყაჭეთ. ჩვენ მაგას დადაულოცოთ. შენ არ გინდა ბიჭო? ჩენ გვეყოფა ცოტა ეს ეთქებით რამდენიმე ომარი ყავდა მეფერეკლეს ასპინძის ომის წინ და არ შენ ძველზენი ბარი ძველი სულ ახალი წედებულია კილო 4 თომარი თუ ოცი მანდი გინდა ი კეთდე კიდე წამორა მოეშ შიდეთ შიდეთ ახლავე ბიაჯემ ჩვენი ძმა კაცი ხვალ ფრონზე მიდის მაგისტრის გვინდა ჩვენ ძმის გეა მე მაგისტანა სამი მყავს იქ რა ღირს ნელი 4 თუმანი აგიწონო ხო 1 კილო ამიწა მოიდა იგი 20 მანეთა წდიან სადა შვილ აგეიქ სად აგეიქ თან თამაზე უკვე შეცნელია აჰა, ცოტა მეტიცა. გაიერე. აქვე გიმერა, ეს ბაზარი ყოლასია. ერთი ამას დამიხე. გაიერე მეთქი. აკვირგები რამდენი გინდა? აკრასერა. ნოფა. აჰა, ოღონდ მომშორდი. ხიდისაური გინავასულა, ხიდისაური. თავფერი, აბიჯო, თავფერი. ღინა გიარა, მზიარი ზეი. ხიდისაური ყურძენი. დავის მეთქი. ხო, რა ღირს? გაგი გელა გუთმანი აჭილო გუთმანი აბა ნახე წაშნი კი დახი ხინუა სუფთა ყურძუნწენი აბიჯო 4 თემანი 4 4 რა შულო მე დიარა გაბიჭებო ხა მოთაკა გუის კონო ბაბა წნელი დავა ტიტაკა დავდება დასე არე გაცი ხარ ბიძა ჩემო შენ. ამ ყველასავე ძალიან არა არა წამალესა. შენ სახელი? ჩემი. ო მიხოშულ. ბადა ძემღა ჩამასი. იდი სულ. ბადა იდი. დონესტო იდი. ბადა იდი ნიჩი. იდი რუსო. დაი დაი. აძინ საკა. აძინ. აბა ბოლო. ჩვენი ძმა კაცი. ფრონზე მიდის. ესა. ხო ესა. ო მე მივდივარ დიამ. ო ჩაღათი კაიშულო. ვაშ. ვაშ კაცი ახლა იქ უნდა იყოს აბა სახში ხომ არ უნდა იყოს არა. ხოდა ძემი ხო ალავერდი შენთანა ვარ. აი მაღას გავმარჯოს. ჰეი, ქეკი გენაცალეთ. აბა შოუსა შუნო, შოუსი. ოი ბიძა ჩემო, ორბივით ახარ, ორბივით. სამიჩაწილე ვინო. სამიჩაწილე. ხიდისტა ვიდა ძირენიო ყოლა გორი. ეტო ვინო ატუდო. აჰა. აბა ბიჭო, ჩემი გულოს გადაშკა. აი ცოცხლე, მოდი ბიჭო, მოდი. ანამდვილი. ემანდასი, ემანდასი. ერთი ეს გადაკარით ნახეთ რა ატენულია. აი, ჩელებურო. მოდი ძია, მოდი. აი, ჩურ ძახლე მოკელაო. ხურები, აი, ხურებია. ერთი სათქმელი მაქვს შვილებო. მოდი. ჩემო
ვარსკვლავებო, ჩემო მზისა და მთვარის შვილებო, თქვენ განაცხადეთ მეცხლებო, თქვენ გაგიმოდეთ შვილებო. როგორ არის ლექსი რომ არის ისა? კიდევ ას დაიზრდებიან, ალღეთ სლეკვები, გლისანი ისე არ ამოსყდებიან, ჩავრიას ჩამონტვისანი. ო და დაიზარდებით კიდევ ასა შვილო და მოდი. თქვენ გაგიმარჯოთ. გაგიმარჯოთ. ალო, ველიცი და თქვენმა ბიჭობა. ერი არ გასინო ჩვენზე შვილო. არ დაგავიწეთ, რომელი მიწაწყლის შვილები სახართ. გაგიმარჯოთ. იცოცხლე. აი, გაგიმარჯოთ, გაგიმარჯოთ. აი, შენკი გენასელე ბიჭო. გამოს. შენ სახელ ბიჭო, მალხაზი. პანუჩიკ, მიბძანა მაშინ. Полковникма Андроникашвилма. Адиам горакзе да шествале. Кайзер из лоша, чвени лоша. Ау-та-та-та. Ме машин ме? Эскадрон! Шашки вон! Пики к бою! Ада! Эртхэлши, лоша, мёраши, хмали. Эскадрон за мной! Бах! Бух! Бах! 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 Гегел отсвали! Ори, полки! Дави прине им гора кидан! Марш! Пиртвит! Дави скрилу! Его па! Паба! Идемо! Моди! Ченс камарджебас! Каумарджо! Ара-ла-ло! Да, бали митхарта, бадедебо! Ара-ла-ло! Ара-ла-ло! Ткэпиру даву, банелебо, бичебо! Вам поручаются эти три улицы. Ровно в 14:00 быть в части. Ясно? Так точно, товарищ лейтенант. Можете идти. Есть. Господи! Господи! Отсюда! Вот они!
დაიდევაში დოკუმენტები. რა ვიდეო? დოკუმენტები ვაჩვენე. დაანები. რა დოკუმენტა ვიდეო? მე წდე ტელესანდროა ვარ, მე მატლებ ტელესანდროა. ეს ხული რასერჩი მაგაზამია. ბატონი, ბატონი. დიერსანტი არა ის. ბატონი, ბატონი. მოდი შენ სუბაში დავიდე. მერე პოსტი მიატოვოთ? სკოლაში გავიაროთ, ჩვენები ვნახოთ. მერე კიდე იქაც. ორსაათზე ნაწილში რომ უნდა ვიყო? მოვასწრებ. გამოშვიდებას რა უნდა? აა, გათავდა. ხვალ რომ გონი კიდე უ. ა? წავიდეთ. ეგრე. ერთი კაცი დგას. აი ასეთი წვრილი. ნამდვილი ჯაშუშია. გერმანელების შპიონი. აი, აი იქ მოსახლეში. აი. ჰა? აი გიამბა. შპიონი კი რა ეგრეთი შეხედე? ბეთოვენო, მაგის. კინო? აჰა. მე კი არ მომწონს. რა არის კინოში კარგი? არასერიოზული ხელოვნებაა. აი ბეთხოვენი ამბობდა, რა? რა მოხდა, რა მოგივიდა? ორ საათზე სახლში უნდა ვიყო, ახლა გამახსენდა. ჩქარ წავიდე. წავიდე, წავიდე. ომში დახვალ? კი. მე როგასე ჩაიდე? კი. ოჰო. კი, კი. წამოდეკი წამოდეკი მაგწოვსა და აა ვოიმე ვოიმე ბეკი აა ვოიმე ვოიმე ბეკი კოჭი საქსას იგზობდა დამიშველებ ახლა მე ვოიმე ვოიმე ბეკი ვოიმე ბეკი თქვენი ბრალია აბა გამიჩივე ბეკი გაჩივე აჩივე აა ირო კიდევ ცადო? დავიდე მომწყდი, დავიდე მომწყდი. რა უნდა იყოს ახლა მას? რა უნდა მიყო და სახლში უნდა წამიყვანო? ის? ო? აა აბა მომიყვარდ აბა, ჩქარა, ჩქარა, მომიყვარდ. აა აა ვაიმე. აბა მოდრიალდი. მოდეკი. აა ой параташулис 114 მესამე სართული ვა ოდობა წადი რა ხო კარგი ტრამვაის გაჩერვამდე მიგათრებ საღლანდესაც მემიყვან ფეხი რომ მომტეხე კარგი იყო
Çöne müdür da. Kamusam şu dubbet gamı verit. Kamırcı ben atella. Kamırcı bu buluka. Kamırcı bu temur. Kamırcı ben atella. Petrovena. Kote. Pek vitkini de. Temur. İndisi biz desen ara hoal. O sunda ma vitkda. Ne maga sahşı mı vatır? Tep kuruş mağazasından da gel odur. Saat iskoyuz. Çoğum zandıyım. Ama oğlum. Uşeni. Ne yapalım diz Natella? Ne yapalım diz Boluka? Paşist dikar. Şeyin tuğuna kıl paşist. Sonra sen zor git gibi kalsın. Sonra sen uşeni. Arga darçena. Yatışın pekhem telik ondaz da gam durak de çıkır pes. Uşeni. Örtüye son mi gata odaz gamu gücer sanma. Tatmin dazı onda abidi. Bana durmam tuğum ama çemin akıyor. Sakşı tugayı yarı. Ki, televizyon damısı ya. Kirağım da mıkçız. Gayı üstüne bami yürüyüş, şu eni mezoblis. Rakar gibi içi yok. Ağır uçunum di. Smolensk'tan dağı bula. Akam da tırım vakti ya. Vin, kırman elit mi? Siz söyleli. Ver aplit ver mu vakti. Ver mu vakti. Şöbilobariyam, kadar çene çöneyi de okuyamaz. Hili momartı çöne şüleps. Hili şülobas, verdi de bir aminti. Biçik uyta. Bin Baduri, ayası ya. Prontidan reisimiz. Prontidan çölme cerime muhaktiniz. Kekme şüzüm bile gazmına tutuluva. Matvistin azar gamza debul pozisiyemize. Aba?
მოდის და მოდის ის ანტე ქრისტე წინ ხომ? მოდის ჯერჯერობით. არაფერია. ბოლოს მაინც დაუბოძერია. ეგ მეც ვიცი. შენ რა იცი? მაგას რა ცოდნა უნდა? უნდა. მაგას არ გააჩნიათ ის, რაც ყველაზე მთავარია. არ გააჩნიათ სიმართლე. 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 რათა ძლიერებითა შენითა ყოვლედვე დაცული შენ და დიდებისა აღვავლეთ მამისა და ძისა აწ და მარანი დაუყურითი უყურისამდე. ამდენ სანდელიანტი არ ალამაზი არა? Товарищ старшина, далеко до передовой? Когда придете, тогда и узнаете. Товарищ старшина, а когда оружие получим? А как выдадут, тогда и получите. Товарищ лейтенант, вот ваш взвод. Принимайте. А потом роту приведете к складу. Здравствуйте, товарищи! Здравствуйте, товарищ лейтенант! Вольно. Я буду командиром вашего взвода. Меня зовут Борис Владимирович Бондаренко. Я родом из Киева. Работал учителем математики в школе. Что случилось? Да они удивляются, товарищ лейтенант. Чему? А вы совсем не похожи на учителя, товарищ лейтенант. Молодой какой. Ну, учителя бывают какие-то, ну, вроде как сказать. Ну, не бывает таких учителей, товарищ лейтенант. Они все солиднее, товарищ лейтенант. А я не успел стать солидным. Товарищ лейтенант, а вы часто двойки ставили? А это зависело не от меня, а от учеников. Но случалось, ставил. Товарищ лейтенант, а когда нам оружие выдадут? Разговорчики! Рота! Смирно! Направо! Шагом! Марш! Куда нас ведут? Не знаю. Ярах, сагарали гибен. Сацкуя трогай мотоцикл. Вот, ребятки, прошу. Милости прошу, заходите. Давайте, быстренько, проходите. Давай. Вот тебе лопатка. Быстрее, сейчас оружие получим. Да. Ребят, вы как не живые. Ну давай, проходи, смелый. Что, в колхоз отправляют? Что это такое, товарищ старшина? Что? Прекратить! Что прекратить? Где это приехали? А ты что встал? Получил? Следующий, давай. Ну что вы играете? Залианки, да, гой, пасы. Сай. Бум, стреляй. А мы другую рунду даю зону. Лопатка мы будем. Обманули.
Давай. Что-то лица очень знакомые. Откуда будете? Из Москвы. Значит, земляки? Как? А так, я живу в Тбилиси, на Московской улице. А, ну и земляки. Что, приехали? Лежи, лежи. О, неплохо здесь раненым с девушкой. Милости просим. Риска, иди, приглашают. Патруль! Иван, ты в полном шенцах, ага! Давай, ара! Кто это? Армина, спригалчик, кто это? Что мне говорят? Филиси, да, Кота! Наш друг из Филиси, познакомьтесь, ребята! Борис! Кота! Володя! Патрульно в харе гарапелия! Але как... Вила, э! Что это? Хвит! Сурга, чем гадаре, гасос! Рогуляра! Что там, Сачок, ты тетфор? Вин микро, да? А, Гаумар! Аргинда! Гаумар! Ай, ай, ай! Возьми, возьми, возьми! Ай, ай, ай! Ну, бывает здоров! Гаргат, находимся! А почините! Ну, счастливо! Всем поправляйте! Гаргат, Гаргат! Гаргат, Гаргат! Гаргат, Бетховен, на свой руку, Не вину. Я рассказываю, а ты мне здесь мужа. Сен Болука, гад. Болука? Вигаться с Гаус к тебе, Гогра. Ребята, ребята. Здравствуйте. Здравствуйте, товарищ лейтенант. Ну, как дела? Плохи дела, товарищ лейтенант. А в чем дело? Ради чего мы работали? Вот работаем, и что толку? Все равно, все отступаем и отступаем. Ну, так вот. Сейчас мы пойдем получать боевое оружие. Жить бы в таком дворце, среди тысячи картин. Видно, граф понимал толк в жизни. Что, я отсюда буду выходить? Не знаю. На ноги кровь, а поплыву на твои. Тебе чего? Слышишь? Сюда нельзя входить. А почему нельзя? Потому. Подожди, подожди.
Ты кто? Картоли харбидё? О, картоли вар. Камарджо, пацану. Как имарджус? Ходи. Зано. Ты тоже как шевадзио, тэртманец. Ходи. Земляк, Шлико? Да, земляк. Здравствуйте. Ну, будем. Как вы, Марджус? Ух ты! Налей. Ну-ка, глотни. Чуть не захлебнулся твой земляк-то. Неопытный шо. Бывает. Чаме. Чаме. Отвара перица с меня с этим не меньше будет. Чаме. Сайда нахар. Тбилиси да. Шезлеба ханзары гачтыш. Тужит пол загорец. Оми от змао. Оми. Ичи рах деба гаршемо. Германе лебема фронти гаруес. Пирда пиракет модиан. Тели Европа модис. Тели Европа. Неужели их нельзя остановить? Нет. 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 Нельзя. Видишь ли? Нет. Подожди. Я... Подожди, Ваня, подожди, я расскажу, я расскажу. Чер, артиллерия давится с попс, велаперс, та бомба и сети. Как и жепскац. Так отскац. Нервепс. Эшти. Цимбирелем ханагим кавда. Умбара. Вижда бир мохда. Я отсюда дэна виджи ташуре битвы деки. Мискан. Хедам. Тави. Пехидам хари. А если... Могли жили дает со чем стынь. Шелико. Давай, Ваня! Давай, Ваня, сними нас! Давай, давай! Давай, Ваня! Давай, Ваня. Нас сними, Ваня. Пока живешь, надо жить так, как подобает настоящему мужчине. Правильно, да, Ваня? Правильно, да, я говорю, Ваня. Санамат Хавров, Ачурату Наид Хавров. Давай, Ваня, сними нас. Давай. Лучшего фото нигде не найдешь! Давай! Радам, что как она заунахали. Казавхули. Завхули, шемотгома, замтвари. В наше вода, но встаньте на внахе! В наше вода! В наше, в наше, в наше, в наше! В наше!
Салу тақсымай өдебе. Ну, дос, маги, ты дат салат иле. Сулертия, оми қалапер шаму ғатырс. Рогор шаму ғатырс. Рогор да! Пишка! Война все равно! Заспишет! И так, Ваня! А? Правда, Ваня, говорю! Правда, да, Ваня? Правильно! شم شیشار آخر زورم میتخری؟ شیشار آخر برسی که دیگه این میاره شیشار آخر دالا چر Сейчас передам окарту. Чакры, цецки. Ваше тали ера мен треба ицит. Чуени куча. Тацменди субани. Школа. Чуени школа. Пармене масалобел гасот. Рогор вацарлебди. Машин бавши вигавт. Thank you.
Чё? Танки! Куз колом! Обащай тунет! Эх, так смотри, дала автоворс, а? Качнее! Качнее, рахем хорош! Готовиться к бою. Огонь не открывать до моей команды. Отражатель 0. Угловер 30-0. 30-0. Прицел 12. 12. Наводить средину. Навожу средину. Готово. Огонь. Есть огонь. Я Сокол. Танки подходят к нашим окопам. Прошу усилить арт-огонь. Да-да, огонь! Отходить. Отходить! Назад! Окопы! Ха-ха-ха!
Ну что, ребят? Стоби, Садари. Стоби? Тему! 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 Аква! Тему! Чаво, дивичо! Вичо, бирайки! Аду, Висада! Аду! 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 Акавар, бичо! Тему! Лева! Володя, Садари! Володя? Володя! Володя! Ай, Володя! Володя! Я жив! Давай сюда! Володя! Иди, Володя! Тимур! Ся! А где редиска? Волок! Волок! Редиска! Подождите! Почет? Вот так. Хватит уже все время. Родиска, родиска, родиска. Георгий! Георгий! А я-то думал, что его уже не остановлю. Как это? А ребята, а? Наш лейтенант настоящий герой. Какая стрельба? Парни, у меня винтовка. Чуть не расплавилась винтовка, такая горячая. Отлично. Отлично, ребята. По местам. Райго. Разгал. Дед кайда хатулига. Эти баны оба ахла, а? Ты дэр я куя. Дом дагам дэба, лейтенам схоунда гагушус. Разгал. Тэмур, Тэмур. Нахера твалчага чамы варда. Кай паре. И чиро гормэ зуэс? Эцвис. Ты ах мэцвис? Кэцвис. Машина Ираке, урти ты миди твазада, самджер гай меоре, мезубельтан мидио ди твасирага чами варда, урти ты амовиси, машина ты аморт, мити. Карги. Мезубельтан мидио ди твасирага чами варда, мере? Урти ты амовиси, машина ты аморда. Урти ты амовиси, машина ты аморда. Мезобелтан мидиоди твалсирага чами варда оритити амовиси машина ту аму варда мезобелтан мидиоди Карги бичо Леван! Леван! Резолюция комсомольского собрания 2-й роты 1-го батальона 36-го полка 12-й стрелковой дивизии. Слушали о поведении комсомольцев в бою. Постановили. Лучше умереть в окопе, но не уйти с позором. Попал. Ух ты. Посмотри, лошади. Ага. Лема хорошо ездит верхом. Он и плавал хорошо. Какая тишина.
Три грации. Девочки, вода холодная. Не главное. Главное смелость. Товар Мари Патрии. Прощайте! Пишите письма! Кто ты такой? Я Нептун. Нептун? Повелитель морей век. Ай-яй-яй-яй. Что? Что-нибудь испугались? Да, действительно можно испугаться. Ну! Мой отец – командир подводной лодки. А кто твой отец? Мой отец? Мой отец – священник. Священник! А это кто еще такой? Ты тоже Нептун? Не-не-не-не-не-не-не-не. Я Володя. Здравствуйте! Добрый вечер. Добрый вечер. Добрый вечер. Добрый вечер. Добрый вечер. Давайте поплаваем. Я же вам сказала, я не умею плавать. Это ничего, я вас быстро научу. Нет, нет, нет. Нателла, Нателла. Красивое имя. Оно очень похоже на вас. Правда? Очень. И глаза такие же, как у меня. Глаза? Нет, глаза у нее синие. А волосы? Волосы? Волосы у нее каштанового цвета. Ну так чем же она на меня похожа? А я хотела стать актрисой. Киноактрисой? Нет, я люблю театр, сцену. Я хотела поступить в театральное училище имени Щукина в Москве. Вы когда-нибудь в Москве бывали? Да. А я нет. Ну, я тоже нет. Алло, Волга, я Сокол. Танки. Не слышу! 30 будет! Товарищ подполковник, прошу срочно огонь! Алло! Что? Не слышу! А черт, что у тебя со связью? Обрыв, что ли? Алло! Алло! Обрыв! Не может быть! Алло! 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 Все, обрыв. Бортников! Немедленно восстановить связь! Есть немедленно восстановить связь, товарищ лейтенант! Сейчас! Как можно скорее? Есть скорей! У нас и гранат уже нет. Если не помогут, дело дрянь. Отступать больше некуда. За нами Сталинград. Алло, Волга! Бортников я! Товарищ подполковник! Бортников, товарищ лейтенант! Кто? Бортников! Что, Бортников? Да, да, Бортников, докладываю, товарищ лейтенант. Здесь порвана вся линия. Сам черт не найдет конца провода, катушка кончилась. Товарищ лейтенант, есть один выход. Присоедините к моему проводу новую катушку, я как-нибудь потяну. Поняли? Возьмите новую катушку, присоедините к моему проводу, я потяну, товарищ лейтенант. Thank you.
слушай, Бортников! Тяни! Надо восстановить связь. Кто пойдет? Товарищ лейтенант! Товарищ лейтенант, разрешите мне? Куда тебе? Он же ранен, товарищ лейтенант. Разрешите мне? Ступай.
Ромалиха. Тэвэн! Георгий гар, бичо, Георгий! Тэвэн! Уин? Шэгэдэ матбойнэр болу калахон. Аргамы ба, Тэвэн, аргамы ба. Тэвэн! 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 Ага, омарты. Ичкар. Аги, Тэвэн. Мивада ахлавы дэбэнды. Эге, ахлавы дэбэнды. Ахлавы дэбэнды. Ай, ясы. Агатын гидима. Угэшин я. Ола фэрэк аргадык нэбэ, Тэвэн. Эге, ола фэрэк аргадык нэбэ. Давагды бичо. Аба шэнси, арми галаду, Тэвэн. Завэд. Болок! Ахлава дахунды, Тэвэр, ахлава!